მოგესალმებით. მე ლევანი ვარ და წარმოგიდგენთ ვიდეოს Shopify-ის შესახებ. ეს ვიდეო განკუთვნილია ძირითადად artisan-ებისათვის, ადამიანებისათვის, რომლებიც წდიან პროდუქციას და სურთ, რომ უფრო მეტი გაყიდვები მიიღონ სოფლიო ბაზარზე და წარმოგიდგენთ Shopify სისტემას, როგორც ერთ-ერთი მთავარ კონკურენტს Etsy-სას, იმიტომ რომ ინტერნეტში სწორედ ესე მოიხსენიებენ Shopify-ს. Shopify-ეს არის შოპებივით ძრავა. ეს არის საიტი ძრავა, რომელიც არის მაქსიმალურად გამარტივებული და მორგებული ადამიანს, რომელიც ეხლა იწყებს პრაქტიკულად მუშაობას. Shopify-ს ალბათ იმითო მაგიქრავენ Etsy-ს თავად კონკურენტად, რომ უფრო მეტად მათ არ მას არტიზანები იყენებენ. ადამიანები, რომლებსაც ეხლა იყებენ პრაქტიკულად მუშაობას, ძალიან ბევრი ტექნიკური ცოდნა არ გააჩნიათ და სწორும் ძალიან მარტივად განახორციელონ გარკვეული ოპერაციები. თავიანთი პროდუქცია მარტივად განათავსონ ვებსაიტზე და აიამ კმენდები პრაქტიკულად სოფლიო ბაზარს აჩვენონ თავიანთი პროდუქტი. შეგ다가 მოდი შევადაროთ Etsy და Shopify ერთმანეთს. რა თქმა უნდა, ყველა ფერტა უצי დადებითი და უარყოფითი მხარე აქვს. ჩემი აზრით, თქვა რომ Etsy ჩემი საყვარელი პლატფორმაა, თუმცა ასევე ძალიან მეყარ Shopify სისტემა. არა ერთი მაღაზია აგვიწყია ჩვენ Shopify სისტემაზე. აი ეცის პლატფორმის თავი ოპირატესობა. გახსოვთ ის რომ ეცის უკვე გააჩნია თავისი საკუთარი ტრაფიკი. როცა პროდუქციას ანთავთ ეცის პლატფორმაზე, ამ შემთხვევაში თქვენ გარკვეულწილად გარანტირებულად, უფრო გაცილებით მარტივად მიიღებთ ვიზიტორებს თქვენი ეცის მაღაზიაში. ამასთანავე ეცის საკმაოდ ბევრი ტექნიკური საშუალება აქვს, რათა თქვენ აწარმოოთ კამპანიები, იმეილ მარკეტინგი, იმეილ მარკეტინგის შედარებით ნაკლებად, მაგალითად куპონები, მაგალითად აწარმოოთ ასევე ფასდაკლებות თქვენს მაღაზიაში, მაგალითად ასევე გააკეთოთ რეკლამა ეციში და სისტემაში და ასე შემდეგ. მოკლედ ეცი უფრო გამარტივებული ვარიანტია. და მასთანავე ეცი ძალიან ცნობილი პლატფორმაა საფლიოში. ხალხათი ინტერფეის მიმართულებით არის ნომერი პირველი და Google-იც საკმაოდ დადებითად ცნობს ეცს, თქვათ, ანუ ეცის. ეცის პროდუქცია საკუთარ სისტემაში საკმაოდ კარგ პოზიციებს ანიჭებს. თუმცა, როგორც ყველა პლატფორმაცა, <ETS> Etsy-საც თავისი ნაკლულობანები გააჩნია. ნომერი პირველი ნაკლულობა პირადად ჩემთვის ეს გახავთ მომხმარებელთან პირადი ნაკლები კომუნიკაცია. ახლა, რა თქმა უნდა, ვიცი რომ არსებობს მესიჯების განقופილება, საიდანაც შეგვიძლია მივწეროთ მომხმარებელ წერილი, თუმცა Etsy ნაკლებად გვაძლევს email მარკეტინგის განხორციელების საშუალებას. ნაკლებად გვაძლევს საშუალებას, რომ უშუალოდ Etsy-ის მომწეულთა ბაზებიდან ვიმუშაოთ და მაგალითად ჩვენი ახალი ფასდაკლებები, ჩვენი კოდები მათ მივაწოდოთ. კი, მარკეტინგის განقופილება შარის გარკვეული განწფილება რომ მეილები გაეგზავნება დაინტერესებულ ადამიანებს, ვინც გულები დაგვიწერა, თუმცა ეს უკანასკნელი ძალიან საკამათოა და ნებისმიერ თუნდაც იდეალურ შემთხვევაში ძალიან სუსტი იერარქია პრაქტიკულად მარკეტინგული იერარქია არის გაყიდვების წარმოების სფეროში. Etsy-ს ასე რომ ერთთვის ძალიან ნიშნოლოვანი ნაკულოვანება გახლავთ შეზღუდულობა. ნებისმიერ შემთხვევაში Etsy-ზე შეიძლება გარკვეული თანხის გამომუშავება, მაგრამ თითქოს Etsy-ს თავისი ზვარი გააჩნია. ანუ ეს არის პრაქტიკულად დაბალანსება ახალ სელერებსა და ძველ სელერებს შორის. მაგალითად Etsy ძალიან დიდ მანძილზე არ უშვებს იმ გამყიდველს, რომელსაც გარკვეულწლად გააჩნია საკმაოდ დიდი გაყიდვები. ნუ როგორც ეს ცდილობს, რომ ერთი კონკრეტული მაღაზია ახალ მომხმარებლებს არ უჩენოს, და დაბალანსოს გარკვეულწილად ახალ მაღაზიებს მისცეს საშუალება, იმსათვის, რათა თავიანთი პოზიციები უფრო მოწინააღმდეგე თავიანთი პროდუქტები უფრო მოწინააღმდეგე პოზიციებზე გამოაჩინონ. პრაქტიკულად ხდება დაბალანსება ძლავ გამყიდველებსა და ახალ გამყიდველებს შორის. პრაქტიკულად წარმატებული წარმატებული ძველი ანგარი გამყიდველების ფონზე ხდება გარკულწლად ახალი მოვაჭრეების, ახალი დამწებების წახალისება. თუმცა Shopify სისტემა ეს არის შოპ, Shopify Shopify სისტემას აბსოლუტურად განსხვავებული ფუნქციონალი გააჩნია. და მე სამემ ყველაზე ისეთი გამოკვეთილი ჩემთვის არასასიამოვნო მომენტი ეციში ეს გახლავთ შეზღუდული ვიზუალური ფუნქციონალი. კი, რა თქმა უნდა, შემიძლია უბრალოდ logo ავტვირთო და color-ი მაქსიმუმ, მაგრამ არ შემიძლია ფერების კონტროლი, არ შემიძლია menus-ის კონტროლი, არ შემიძლია დამატებით ინფორმაციის ჩაშენება. პრაქტიკულად ერთი ფიქსირებული დიზაინი არის ჩემთვის მოცემული და როგორც ყველა სხვას, მე ძიგივე დიზაინი მაქვს. მაქსიმუმ ჩემი logo-ან very და მომატო, რომლითაც მე განმასხვავებენ ადამიანების სხვა მაღაზიები საგან. აა მოდით ახლა გადავიდეთ Shopify-ის პლატფორმაზე. Shopify სისტემა არის თავისუფალი სისტემა. ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ უამრავი არჩევანი, მოარგოთ დიზაინი თქვენს პროდუქციას, თქვენი ფერები, ლოგოტიპი გამოიყენოთ მაქსიმალურად კარგად მომხდარობთან კომუნიკაციისათვის. ყველაზე მნიშვნელოვანი დააგროვოთ თქვენთვის საინტერესო მომხმარებლების იმეილ ბაზები. ეს გახავთ ოქროს საბადო. ეს არის საბადო, რომლითაც მუდმივად შეგიძლიათ მომხმარებელთან კომუნიკაცია იქონიოთ, აი ამ ბაზები თქვენ შეგიძლიათ ყოველი ახალი პროდუქტი, თითქმის უპრობლემოდ გაყიდოთ ახალ მომხმარებლებზე და შესფამისად თქვა უნდა ძალიან მარტივად მიიღოთ საკმაოდ დიდი რაოდენობის სეილები. ჩობი ფაის შემდეგი უპირატესობა გახლთ ის რომ ის ძალიან მარტივია ის გათვლილია მაქსიმალურად ამწები ადამიანებისათვის და ადამიანებისათვის რომლებიც ეხლა იცხებეთ მუშაობას და დიდი ტექნიკული წოდნა არ გააჩნიათ უშუალოდ ვებსაიტების მუშაობის პროცესში ა შოპაიფაიასვე გარკოლულათ ანუ არანაირი საზრობი მას არ გააჩინია თქვენ თუ მაგალითად კარგად ყიდით პროდუქციას რაც უფრო მეც ყიდით მით უფრო კარგად ირანკებით ანუ საზრებო სისტემაში უკეთეს პოზიციებს იკავებთ გუგლის საზრებო სისტემაში ჯესპამისად დროთა გამალობოში მუდმივად უფრო დიდი რაოდენობით ადამიანები გadmodian თქვენი შოპაიფაის მაღაზიაში და შესაბამისად თქვენი კლიენტთა რიცხვი იზრდება გეომეტრიულად მაგალითად Etsy-ზე ეს რიცხვი იზრდება არითმეტიკულად შოპაიფაის სისტემაში ეს რიცხვი გაიზრდება და გეომეტრიულად რაც მეტი ადამიანი იყიდულობს მით უფრო წეიმიდი ხარ საძებო სისტემაში თქვენ იღებთ დამატებით ტრაფიკს უშუალოდ Google-იდან, Bing-იდან, სოციალური ქსელებიდან და ეს პროცესი თითქმის შეუkcევადია. თუ ხარ ის არ გააფუჭებ, თქვენი ბრენდი ხდება გიგანტი. Etsy-ზე გიგანტობამდე მისვლა ჩემი აზრით პრაქტიკულად არმოუდგენელია და Etsy-ზე ასევე საკმაოდ ბევრი ადამიანი გიგანტობამდე პრაქტიკულად თითქმის არ მომდგენელია მისვლა. შეიძლება ძალიან დიდი რაოდენობის გაყიდები მივიღოთ, მაგრამ გიგანტი ვერ გახვდებით ფიზიკურად. Shopify-ში სისტემაში ეს სრულიად დასაშვებია. ამასთანავე Shopify სისტემაში ძალიან მარტივი არის ვაჭრობა. თქვენ შეგიძლიათ რომ თქვენი Shopify-ის მაღაზია ძალიან მარტივა თფლიპაზე განათავსოთ, გაყიდოთ და ამით ძალიან დიდი შემოსავალი მიიღოთ. ნუ ეს თალკე ბიზნესი არის, რომელიც ძალიან მომხიბლავი ბიზნესია და პირდაპირ ჩვენთვის ძალიან საინტერესო და ასევე შეიმძლლო თქვა და ადამიანულები თო ძალიან მომგებიანიც. პირში რომ მოაჭერდება თუმცა результатс нандула ძალიან მარტივად ძალიან კარგად მიიღებთ ამ Shopify-სა და Chamber Group-ის პირატესობას გახალხავთ ის რომ პროცენტი არ არსებობს. ანუ თქვენ თუ ეცის უხდით 5%-ს, თუ off-site-ზე მედი გიხართული 15%-ამდე არის აღირებულება, ამ შემთხვევაში Shopify-ში ხელში თქვენ არავის არაფერს არ უხდით. თქვენ არ ხართ არავის ამოკიდებული, არასოდეს შეში არ აქვს ადამიანს რომ დაიბლოკებაოდეს მე და ასე შემდეგ. აიქით ხოლომდა ხოლომ ტრანზაქციის აკომისიოს ის რომ PayPal-მა ზე თანხა ჩაგერიცხოთ, მაგალითად, ხოლოდ ეს არის თქვენი towar-ის აკომისიო. მე ზედმეთ თანხას თქვენ არავის არაფერს socialoft-ით, თუმცა Shopify-ს მთავარი მინუსი რაც გახავთ ეს გახავთ შეზღუდული ტრაფიკი. ანუ Shopify-ს თავის თავად ტრაფიკი არ გააჩნია. თქვენ უნდა უზრუნველყოთ თავიდან ვიზიტორების შემოყვანა თქვენს მაღაზიაში და შემდგომში უკვე ნელ-ნელა გაყიდვების მომატებასთან ერთად თქვენი საძი, თქვენი მაღაზიას ადრებო სისტემაში იკავებს კარგ პოზიციებს, უკვე Google-დან იწებენ ადამიანები გადმოსვლას თქვენს მაღაზიაში, უკვე social lure-ებიდან აქტიურდებიან მომხმარებლები და უკვე წინ მიდიხართ. ძალიან უხეშად რომ თქვათ, პირველი ნაბიჯები შედარებით virtualia Shopify სისტემაში ვიდრე Etsy სისტემაში. მე მენდო რო პრაქტიკული რჩევა მოგცეთ. თუ კი თქვენ ხართ დამწყები, ამ შემთხვევაში Etsy თითქმის იდეალურია, როგორც მინიმუმი, რომ თქვენ დაიწყოთ მუშაობა. უკვე თქვენ გაქვთ მზა ტრაფიკი, თქვენ გაქვთ მზა შაბლონი, მარტივად აწყობილი სისტემა და პრაქტიკულად მილიონობით ამერიკელი გადამხდელ უნარიანი მომხმარებელი, რომელთანაც თქვენ კომუნიკაცია უნდა აწარმოოთ. თუმცა Etsy-ის მაღაზიის უბრალოდ გაკეთება არაფერია. Etsy-ზე აუცილებელია, რომ თქვენ გქონდეთ კარგი ოპტიმიზირებული მა ძია ოპტიმიზაციის გარეშე დღეს უკვე ინტერნეტში ჩემს ადგილად არაფერი თქმის არიყიდება Shopify-ს შემთხვევაში Shopify- უკვე არის შემდეგი level-ი. ანუ შემდეგი ნაბიჯი არის თუკი თქვენ უკვე იყიდით მაგალითად e-ci სისტემაში, გარკვეულწილად თქვენი მომხმარებლების ბაზებიც აგროვებული გაქვთ, თუნდაც PayPal-ის ჩარიცხვებიდან, უკვე შეგიძლიათ რომ Shopify-ს წადოთ. შეგიძლიათ მოშენჯოთ Shopify და ნახოთ, იმიტომ რომ Shopify-ზე ძალიან ბევრი მაღაზია გვარდნას ეдахიან, ძალიან კარგად წასულა. სწორედ ამ მაღაზიების წარმატება მომცა мотиваცია რომ თქვენთვის ეს ინფორმაცია გადმომეცა. ა თუ საიტით რომ Shopify-ზე წარმატება გაცილები დიდი არის ფინანსურად გაცილებით მეტი მომგების მომტანია ვიდრე წარმატება უშუალოდ Etsy სისტემაში Etsy Etsy-ით წარმატებას ფიზიკურად ანუ ვერ გაგვინაწილებს იმიტომ რომ ნუ ერთიანი პლატფორმადაც გლობალური ტრაფიკი გარკვეულად გადაარაცილოს მომყარებლებში თუმცა <tlenk> <Yef -Sen> <-Sen> Shopify საკმაოდ bevry work of team ხარებს გააჩნია. მნიშვნელოვანია, რომ team ნიშნолоვანი work of team-ის ખરી გახავთ ასევე მის ღირებულებას. განსაკუთრებით ეცისაგან, სადაც პრაქტიკულად ყველაფერი სრულად უფასოა, Shopify 29 დოლარი ღის ყოველ თვე. თუმცა ეს 29 დოლარი გახავთ ღირებულებამ თლიანად მომსახურების სისტემით და გაქვთ ასევე 14 დღე უფასოდ გამოყენების საშუალება. 14 დღის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ რომ ყოველგვარი პროблеმის გარეშე გამოიყენოთ Shopify სისტემა, ნახოთ, გატესტოთ, ატვირთოთ თქვენი პროდუქცია და ეს პროდუქცია უბრალოდ ისწავლოთ თუ როგორ გამოიყენება ეს ყოველივე. Shopify-ს რეგისტრაციის ლინკი ვიდეოს აღწერილობაში გაខავთ და დამატებელი. შეგიძლიათ რომ ეს 14 დღე გაზარდოთ 90 დღემდე サპორტთან კომუნიკაციით. ან უბრალოდ ახალი მეილით ისევ ამ ლინკიდან დაა đăngстриროთ ახალი მაღაზია და დაამატოთ თქვენი პროდუქტები. მე აუცილებლად გირჩევთ რომ ისწავლოთ Shopify სისტემა. რატომ? იმიტომ რომ ეს ძალიან გაგიმარტივებთ თქვენ შემდგომში მოქმედების პროცესს. როგორც ძალიან აქტიურად მოდის დღეს ელექტრონული კომერცია და დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ჩვენ ყველა social-urile-ები და მეილები გაგვაჩნია, აუცილებლად მოوادროთ შესაძ ჩვენ გვექნება ჩვენი საკუთარი ვებსაიტები და როგორც დღეს social-urile არავის უკვე საერთ მეილის ქონა დაახლობით იგივე სიტუაცია იქნება. მე ერთმნიშვნელოვნად გირჩევთ რომ Shopify სისტემაში გაერკვედეთ და ეს უფასო ლინკს რომ ძალიან კარგად მუშა მუშა გახლავთ და ძალიან ბევრ საშროებას მოგცემთ, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოთ Shopify სისტემის შესახებ. ნახოთ, თუ რა სისტემა, თუ როგორ დაამატოთ პროდუქტები, თუ სად რა უნდა დააკლიკოთ და ასე შემდეგ. ამ პერიოდში თქვენ ბარათის მიკითებაც კი არ დაგჭირდებათ და სუფთა ტექნიკურად გამოკლებებისათვის მშვენიერი სისტემაა. Shopify-ს თავარი ხიბლი მისის სიმარტივე გახლავთ. შეგიძლიათ ნახოთ უბრალოდ სისტემა როგორ მუშაობს და აი ამ სისტემით შემდგომში მარტივად განახორციელოთ შემდგომი კმედები. შენ გადაღებული გვა Shopify-ში შეცხებო მთელი რიგი ექვსი სერია თუ არצნები ვიდეოები, გასწალო ვიდეოები, სადაც შეგიძლიათ ნახოთ თუ როგორ რა გამოიყენოთ. რა თქმა უნდა, აღწერილობაში ამ ინფორმაციას დავტოვებ, დავტოვებ ასევე ინფორმაციას თუ როგორ შეიძლება მიიღება აი ამ უფასო Shopify-ის პერიოდის და აუცილებლად გირჩევთ რომ გამოიყენოთ. ნუ რა რა ვარ ყოფიტის აქვს ამ უფასო ვერსიას ამ უფასო პერიოდში თქვენი პროდუქტი არ გამოучენდება ადამიანებს ანუ ეს უფასო პერიოდი გახლავთ სუფთა ტექნიკური მხარისათვის გათვლილი ანუ რომ თქვენ უხეჭადო თქოთ და ამუღამო Shopify სისტემა ისწავლოთ სად როგორ კეთდება ოთახი ყველა ფერს ისწავლვით, ნუ შენგომში შეიძლებაEntityType-ს ადამიანმა ნახოს ეს სისტემა თავისი პროდუქტები როგორ გამოჩნდება ზოგადად მომხმარებელს, რა რეაქცია იქნება, ექნება და რა ვიცი, მე ოპტიმიסטי ვარ, იქნებ გაგვიმართლო შეიძლება საკმაოდ დიდი რაოდენობით ვიზიტორი მივიღოთ საპირველივე ჯერზე Google-დან. ნებისმიერ შემთხვევაში, უფასო ვერსიაში მე ვფიქრობ, რომ თქვენ მიიღებთ ყველაზე მნიშვნელოვანს. სწოდნაც რა როგორ გააკეთოთ და ეს სწოდნაც არწმნებული ვარ, რომ დაგეხმარებათ შენგომში მუშაობის პერიოდში. დაგეხმარებათ იმისთვის, რათა უფრო ფართო აუდიტორიას გააცნოთ თქვენი პროდუქცია და უფრო ზე და ლეველებს ე გადავიდეთ. ინტერნეტში მე მოიძია რამდენიმე წარმატებული ვარიანტი აი ამ Shopify-ის მაღაზიის. შეეძლები რომ რამდენი რამდენიმე მაგალითი წარმოგიდგინოთ და ეს მაღაზიები ძალიან მარტივად კეთდება. ისინი ძალიან წარმატებული არიან დღეს და მეწურუნეთ რომ სულ ძალიან ცირედროის დახარჯვის შეשלებელია დაახლოებით მსგავსი სტილის მიღება. მაგალითად მაღაზია სათამაშოებისათვის, მაღაზია მაგალითად არ ვიცი, სავარაუდოთ ეს არის ძველი винтаჟური პროდუქცია. სატვის ან საქორწილო აქსესუარებისათვის, ასევე არის ხელაკეთი საწნები, მაგალითად სხვა სხვა პროდუქცია, ცოტა განსხვავებული სტილის, მაგალითად თuartsvebi შოკოლადებია, თავისი ვიდეოთი, თავისი თვითონ ესე ვქოთ, ანუ ინფორმაციით, ან თუნდაც ურიად განსხვავებული ნაწილი პროდუქცია, რომელიც ნუ რაღაცა წერის მოულსაცვის არის ავარაუდოთ გათვლილი. მოკლედ, ჩემი ძლია გითხრათ, რომ ესეთი მსგავსი ტიპის საიტები ძალიან რთულად არის წყო, ისინი მაქსიმალურად დამწებების დამწებებისათვის გაхлоმთ გათვლილი, ადამიანებს რომლებიც ახლა იყხებენ და კიდევ ერთხელ, კიდევ warm up jet. ა მოგიწოდებთ რომ უბრალოდ უფრო მეტად გაერკვეთ ამ სისტემაში, უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოთ და ამითი უფრო გავიმარტიოთ გაყიდვები სოფლიო ბაზარზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემი ასეთ. მადლობას გიხდით ყურადღებისათვის და გისურვებთ წარმატებებს მომავალ შეხვედრამდე. დროებით.